მე მათ ვგრძნობ. ახლოს არიან. ახლა ჩვენი ჯერია. ყველა მხრიდან გვესვრიან. ისინი ზუსტად ისვრიან, პროფესიონალები არიან. რას ფიქრობდნენ? რას მოგვიტანდა ჩვენზე თავდასხმა? მოხვალ და აღადგენ იმას, რაც გაანადგურე. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩვენი პროექტი მიდის წინ. ხის სახლი შენდება. აღმოჩნდა, რომ კარგი მშენებელი ხარათ, რაში გჭირდებოდა თოფი, ჰა? აი, ესეც ასე დასრულებულია. სახლი მზად არისად, მალე დაგათვალიერებინებთ. მეგობრებო, დღეს ჩემს ძმას, ჩემს საფირმო ელექსირს გავასინჯებ. ვნახოთ, მოეწონება თუ არა ფორმაში ყოფნა. <laughs> ძმაო, მოდი დალიე ეს თაძი, ცოტა გაგრილდები. <laughs> მეგობრებო, ჩემი ძმა ელექსირს სვამს. ვნახოთ რა მოხდება. დამშვიდი ძმაო, გაგრილებს. ეჰე, ეგაა ძმაო. მუხლებიდან ზემოთ უკვე ბიგფუტი ხარ. აქ არის ჩვენი ახალი ძმადივე, სახე ისევ ადამიანური აქვს, მაგრამ ბეწვი უკვე თავის საქმეს აკეთებს. ბიჭები მარტო დავტოვე. გულწრფელად გეტყვით, ახალი ბიგფუტი რაღაც რბილად ღრიალებს ზად. იეტი აშკარად ეჭვობს. მეგობრებო, ხინკალი ერთია, მაგრამ ახლა სერიოზულ მწვადს შევწვავ, მთელი კახეთი აქ მოვა ამ ტყეში. კარგი, მწვადი შემდეგი ვიდეოსთვის იყოს ეტე, მაგრამ ეს ნახეთ. მე მიტოვებული კვადროციკლი ვიპოვე, ამით მაგრად გავერთობი. აი ეს არის ცხოვრება. ტყეში ბოსივით მოძრაობა. ახლა სცადე დამიჭირო. ეს არის ნამდვილი თავისუფლება. ეს ოხერი ჯართი რა არის? საერთოდ არ იძვრის ადგილიდან. ვაუ. ნამდვილად არ ვიცოდი ჩვენს კუნძულს ასეთი სილამაზე თუ ქონდა. შეხედეთ ამ საოცრებას. ხო ჩათ, ჩვეულებრივი დღე იყო, მე ცოტა თავგადასავლებით კაცებს ჭკუა ვასწავლეთ და რაღაცნაირად აქ აღმოვჩნდით. მგონი ბანაკს გავშლით. თქვენ გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.